ვერტფრენის ჩამოგდების შედეგად ოპოზიციური დაჯგუფების მიერ დატყვევებულია საქართველოს მოქალაქე. ინფორმაციას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ადასტურებს. უწყვებისვე ცნობით, კონგოს სამხედრო საჰაელო ძალების ორი შოულ მფრენი მეამბოხებმა 27 იანვარს ჩამოაგდეს. ერთ-ერთ მათგანს საქართველოს მოქალაქე მართავდა, რომელიც ამჟამად ტყვეობაში იმყოფება. ინციდენტის შედეგად დაიჭრა საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე, რომელიც ამ დროისთვის სამშვიდობოზეა და მკურნალობის კურსს გადის. მიხეილ ჯანელიძის უწყების ცნობით, აღნიშნული მოქალაქეების კონგოში ყოფნის ოფიციალური მიზეზი ცნობიამ გავრცელებული ინფორმაციით, ხსენებული პირები ყოფილი სამხედროები არიან და დამოუკიდებლად იმყოფებოდნენ კონგოში. სიტუაციაში დეტალურად გარკვევისა და საქართველოს მოქალაქის კანონიერი უფლებების დაცვის მიზნით საგარეო საქმეთა სამინისტრო მუდმივ კონტაქტზეა კონგოს მთავრობასთან. როგორც გითხარით, საქართველოს მოქალაქე ამ დრომდე შეიარაღებული დაჯგუფების ტყვეობაში იმყოფება. შეფასებები კეთდება საკანონმდებლო ორგანოში. ქეთი ხიდიშელი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ქეთი, რას აცხადებენ დეპუტატები? სანდრო, მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს უწყვეტი კონტაქტი კონგოს მთავრობასთან. ფაქტის შესახებ ქართულ მხარეს ეცნობა 22 თებერვალს და მას შემდეგ საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეების მშვიდობიანად დაბრუნება მოხდეს. სამშობლოში ვითარებას ართულებს ის ფაქტიც, რომ საქართველოს მოქალაქე იმყოფება უკანონო შეიარაღებული დაჯგუფების ტყვეობაში. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ასევე კომენტარები გააკეთეს საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებმაც. ოპოზიცია მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ გააკეთოს ყველა ფერი იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობა საფრთხე არ დაემუქროს. ასევე საქმეში უკვე ცნობილია, რომ ჩაერთო საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაც. ვალდებული ვარ ვიზრუნოთ ყველა ჩვენს მოქალაქეზე, მიუხედავად და განურჩევლად იმისა, სად იმყოფება ისა. აქამდე უბრალოდ ამის თაობაზე ინფორმაცია არ არსებობდა. 22 თებერვალს მიიღო ინფორმაცია საგარეო საქმეთა სამინისტრო და ამის შემდეგ არის ძალიან ინტენსიური კონტაქტი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის და სამომავლო ბედთან დაკავშირებით. მიმდინარეობს ძალიან აქტიური ღონისძიება. ნებისმიერი სახელმწიფოს ვალდებულება, რომ თავისი მოქალაქის უფლებები დაიცვას, სადაც არ უნდა იყოს, რომელ ქვეყანაში არ უნდა იყოს, როდესაც მას უკანონოდ აქვს გაკვეთილი თავისუფლება და უფრო მეტიც მისთვის გამოსასყიდსაც კი ითხოვენ. ამიტომ ამ შემთხვევაში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ უნდა ამოქმედოს მის ხელთ არსებული ყველა დიპლომატიური ბერკეტი. პრეზიდენტის ადმინისტრაცია, პრეზიდენტის დავალებით, უშიშროებისათვის აპარატის ყველა არხებით, მათ შორის დიპლომატიური არხებით, ვცდილობთ დავაზუსტოთ ინფორმაცია, რომ ჩვენი მოქალაქეების ინტერესი იყოს დაცული, ისინი იყონ უსაფრთხოდ. ამ ეტაპზე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი.